დღევანდელმა დღემ ცალსახად დაგვანახა, რომ არანაირი არაფერი არ აქვს ამ ყველაფერს სამართლიანობასთან და ეს კომისია არის პოლიტიკური ანგარიშწორების ინსტრუმენტი, შექმნილი არის სწორედ ამიტომ, ხო? საზოგადოებამ კარგად იცის და ჩვენს კარგად მოგვეხსენება. ყურადღების გადატანის. რა თქმა უნდა, კარგად იცის საზოგადოებამ ჩვენს კარგად მოგვეხსენება, რომ რეალურად პარლამენტის საგამოძიებო კომისია შექმნილია, უნდა შეიქმნას ოპოზიციის სამართლებრივი იარაღია. ეს არაფერში არ ჭირდება ხელისუფლებას. ისინი არიან უმრავლესობაში, აქვთ ЧСС, აქვთ პროკურატურა, აქვთ სასამართლო და ეხლა რო იძიებენ 13, 14 და 15 წლის წინანდელ ამბებს, ბუნებრივია, რომ ამას არაფერი არ აქვს საერთო სამართლიანობასთან. ეს არის პოლიტიკური ანგარიშწორების იარაღი და როგორც თქვენ ბრძანეთ, ეს არის ყურადღების გადატანის იარაღი, იმიტომ რომ ორი დღის წინ, რა თქვა, თია წულუკიანმა, ანწუხელიძეზე, აი ამის გადახარშვა როგორ უნდა მომხდარიყო და მე ვეთანხმები აბსოლუტურად ირაკლის, რომ არ ჭირდება ამ პროცესს რო შეყვი. აი, სად უნდა მიხვიდე, ხო? ადამიანი თუ გულწრფელი ხარ, თუ მართალი ხარ, 20 ივნისს ესეთი ამბები მოხდა, რომ ამისთვის არ უნდა გჭირდებოდეს 6 წელი, გიორგი გახარიას გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომ 6 წლის მერე მოხვიდე და რაღაც კითხავს პასუხი გასცე. ხო, ერთი ღამე ვერ უნდა დაიძინო, როდესაც იცი, რომ თქვა 18 წლის გოგოს გამოსთხარეს თვალი და დღეს ძალიან ბევრი ტყუილი თქვა ამ კომისიაზე და მე ყველაზე მეტად რამაც შემაშფოთა იყო ის, რომ თქვა ასეთი რაღაც, რომ იქო პოლიცია მოტყუები ისროლა იმის გამო, რომ იცავდა თავსო. ანუ აი მაკო გომურისგან იცავდა თავს, ან თამარ ბაღაშვილისგან იცავდა თავს, ვისგან იცავდა, ხო? აბსოლუტურად და ლევანიც იქ იყო შემდეგ ლევანს მოვა. აბსოლუტურად უმისამართოდ ისროდნენ ამ ტყუიებს, ბუნებრივია, ნებისმიერ ჩვენგან შეიძლებოდა მოხვედრილიყო ეს ტყუია და უმისამართოდ არა, ძალიან სწორი მისი. არა, დამიზნებით, მაგრამ უმისამართოდ რას ვამბობ, იცი, ესენი იძახიან, რომ ბესროდით იმათ, ვინც წინააღმდეგობას უწევდა თქვა პოლიციურ ძალებს და მაკო გომური სრულიად შემთხვევით იყო. თამარ ბაღაშვილი საერთოდ რომელიც უბრალოდ აშუქებდა და რამდენია და ამას გულისხმობ, ანუ უმისამართოდ ისროდნენ, იმიტომ ნებისმიერ ჩვენგან შეიძლებოდა მოხვედრილიყო და გახარიამ თქვა, რომ ისროლეს იმიტომ, რომ წინააღმდეგობას უწევდნენო და იქ რაღაც შტურმი იყო პარლამენტში. შტურმს აწვევა. და კიდევ ერთი მომენტი იყო საგულისხმო, რომ როგორც საგამოძიებო კომისიამ და ასევე გახარიამ რამდენჯერმე პედალირება გააკეთეს ამ ამბავზე, რომ იყო პარლამენტზე შტურმი. შეიძლება ეს მომგებიანი იყოს ორივე მხარისთვის და შეიძლება ამის გაყიდვაც სჭირდებოდა საზოგადოებისთვის, რომ ეს მესიჯი და ერთმანეთს ეთანხმებოდნენ და ნარჩენ საკითხებში ერთმანეთს ასე ვთქვათ ეწინააღმდეგებოდნენ და ეს იყო ერთადერთი ეთანხმებოდნენ ერთმანეთს წინააღმდეგობა ქონდათ ერთადერთი იმაზე ვისი ბრალეულობა ვინ გასცა ბრძანება რატომ გადადგა რომელიმე ელჩმა ხო არ უკარნახა და ის თავდაცვის რეჟიმში და შემდეგ გახარიას გუნდის წარმომადგენლებმა ბევრი სხვადასხვა მესიჯი შემოიტანეს და ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ რეალურად ლეგიტიმაციის კრიზისი დგას, იმიტომ რომ 2024 წლის არჩევნები მიიტაცეს, პარლამენტი არის არალეგიტიმური, საგამოძიებო კომისია არის არალეგიტიმური და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც საზოგადოებამ უნდა გაიაზროს. კი, თქვენ აუცილებლად უნდა კითხოთ და შემდეგ უკვე ლევანით და დავასრულებ გადაცემას. აუცილებლად უნდა კითხოთ დღევანდელი დღის ახლე და ბოლო ახალი ამბავი არის ის, რაც მდინარაძემ გააჟღერა ქართული ოცნების გადაწყვეტილება, ტრიუკი, რაღაც არ ვიცი, ოპოზიციის მოსყიდვის თუ რაღაც გადავადება ოპოზიციური პარტიების კოლექტიურ ნაცმოძრაობაზეა საუბარი, თუ მიიღებენ არჩევნებში თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობასო, გადავავადებთ ამას ყველაფერსო. თქვენთვის რა იმეს შეცვლის გადაწყვეტილება არც თქვენი პარტიისგან არ იყო სხვათა შორის მკაფიო, ამაზე ბევრი კითხვა დაისვა, მაგრამ აი რას ცდილობს ქართული ოცნება და თქვენი პასუხი რა იქნება ამ შემთხვევაში? ამაზე ჩვენი დღევანდელმა სტუმრებმა ყველა მისაუბრა, მეც მინდა ვთქვა, რომ ეს არის თემა, რომელიც კიდევ ყოლობს. საზოგადოებაში არის ერთიანობის მოთხოვნა და ეხლა შემოტანა ეს იქნება საგამოძიებო კომისიის თემები, ეს იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების თემები, რეალურად ყობს და არაერთიანებს. ნებისმიერი პროცესი, რომელიც ყობს და არაერთიანებს, არის გასაწევი გვერდზე, იმიტომ რომ ეს არის გულწრფელად ესე ვფიქრობ, ბიძინა ივანიშვილის თამაში. ჩვენ უნდა კონცენტრირდეთ, თუ არ კონცენტრირდით ამ თავარ მოთხოვნაზე, რაც არის ხელახალი არჩევნები და პოლიტპატიმრების გათავისუფლება, ეს ერთი ადამიანი იტყვის, მე მივიღებ მონაწილეობას, მეორე იტყვის, არ მივიღებ μονაწილეობას და ასე შემდეგ. და რატო შემოგვაქვს საერთოდ ეს თემა და რატო ვსაუბრობთ ამაზე? გულწრფელად